და მოგიყვეთ იმ უპრეცედენტო ქველმოქმედების შესახებ, რომელიც თქვენი დამსახურებით სწორედ ამ სტუდიაში მოხდა. მე არ მახსენდება, როდესაც პირდაპირ ეთერში ყოველგვარი ჩვენ რაღაცა მაშინ არ მოგვიწოვია, არც ცნობილი მსოფლიო დონის ვარსკვლავები და მომღერლები და არც არავინ საერთოდ, უბრალოდ სტუდიაში ვისხედით სამი ადამიანი, მაშინ გაცილებით უფრო მწირე ვიზუალი სტუდიაში და უბრალოდ ადამიანები საკუთარ ისტორიას ყვებოდნენ და თქვენ უპრეცედენტო ქველმოქმედების მონაწილე გამხადეთ. მე იმიტომ რომ სწორედ ერთ საათში, ალბათ საათნახევარში 203705 ლარი შეაგროვეთ იმისთვის, რომ მარიამ ოთანაძე გადარჩენილიყო და ახლა მარიამი მოგვიყვება, როგორ შეცვალეთ თქვენ ცხოვრება. მათი მარია. როგორ ხარ? კარგად. კაცილი იყოს ჩემი ფერი. კარგი, მადლობა. როგორი გაღიმებული ხარ? როგორი ბედნიერი ხარ? როგორი სხვა სახე გაქვს? ძალიან სხვა გოგო ხარ. როგორი? ხალხის წყალობით, ვინც ჩვენ გვიყურებ და ვინც დაგეხმარა, მითხარი მარიამ, როგორ ხარ? კარგად. რაში, რა კარგია უკვე ესეთი ომახიანი კარგად გაქვს. უფრო ზუსტად რომ მოგვიყვე, უფრო დეტალურად რა პროცესები გაიარე, ახლა რა ეტაპზე ხარ და რას აპირებ? ანუ ამ დროის მანძილზე გავიარე, მკურნალობდი, ანუ ანალიზები უკვე ნორმაში მაქვს, გადანერგვისთვის უკვე მზადო არ ასე რომ ვთქვა. მაშინ იყო სხვადასხვა სირთულეები მახსოვს, იმიტომ რომ რაღაცა სხვადასხვა პროცედურა გჭირდებოდა. ხალბუმინი მქონდა ძალიან დაბალი, გემოგლობინი, ანუ ისეთი ანალიზები მქონდა, რომ ექიმს მე მინდა რომ ვთხოვო რეჟისორს ძველი გადაცემა გაუშვას ეთერში თან კადრებად, იმიტომ რომ მე მინდა რომ მაყურებელმა ნახოს ეს თვალსაჩინო განსხვავება. სოთეშერს წამყვანებს შორისაც, სტუდიებს შორისაც, მაგრამ ახლა ეს მნიშვნელობა არა აქვს ამას, ყველაზე მეორე ხარისხოვანია. მე მინდა ვნახოთ თვალსაჩინო განსხვავება ჩვენს მაშინდელ სტუმარსა და დღევანდელ სტუმარს შორის და რომ იცოდეთ, აი ეს არის თქვენი შედეგი და თქვენი დამსახურება ხალხო და კიდევ ერთხელ და ასჯერ მადლობა ამისთვის. და მაშინ მახსოვს რაღაცა მთელი პრობლემები იყო, მაშინ რაღაც პროცედურების ეს რაღაცა გავლასთან და ანალიზები ძალიან მდგომარეობაში მქონდა და ანუ ექიმს რო ვაჩვენეთ, სხვა ექიმს რას ლაპარაკობთ ამ ანალიზებით, ადამიანი არ წოცხლობს, ეს და ბანახოს მაშინ ამბობდი თქო რა რაღაცა. ძალიან ცუდად ვიყავი, კი. და ნუ ეხლა კარგად ვარ. ბევრად უფრო კარგად. კი. რამდენად სრულფასოვნად აგრძელებ ცხოვრებას? მაშინ ბევრ ამის ჩართული არ იყავი სწავლაში, ხელს გიშლიდა შენი მძიმე ჯანმრთელობა. აი დღეს რამდენად სრულფასოვნად ხარ ჩართული ცხოვრება? ანუ სრულფასოვნად ვარ, შეიძლება ითქვას. სწავლასაც ვახერხებ, კი. ბოლო კურსი დამრჩა. და ეს შენი რაღაცა სისუსტეები მოიხსნა? კი, უფრო ენერგიულად და მხნედ ვარ. ძალიან ეს გიტყობა, ამას ასხივებ. მოდი მოუყვეთ მაყურებელს, რა ეტაპზეა შენი ჯანმრთელობის მდგომარეობის, აი ეს რაღაცა მნიშვნელოვანი ეტაპები, რომელიც მაშინ უნდა გაგველო. დონორს ველოდებით, როგორც ვიცი. მაშინ ჩვენ ფიქრობდით სხვადასხვა ქვეყანაში წასვლის გზებზე, რამაც კორაც კორონამ შეაფერხა. აი ხარავშობი. ანუ ვემზადებით გადანერგვისთვის, გადაცემის მერე ჩემმა ერთ-ერთმა მეგობარმა გამოთქვა სურვილი, რომ ჩემი დონორი გამხდარიყო. და თან ანუ კორონის ვირუსის გამო ვერ ვახერხებდით ქვეყნიდან წასვლას, რომ ჩაიკეტა საზღვრები და შემდეგ გავაკეთეთ თავსებადობის ანალიზი, რომელიც თავსებადი აღმოჩნდა შენი მეგობარი. ეს სწაული ამბავი, იმიტომ რომ მაშინ მახსოვს დონორობაზე ნათესავებმა უარი გითხრეს ხო და რაღაცა შეფერხებები იყო, ამიტომ ვიდიოდით სწორედ სხვა ქვეყნის გზით. ანუ დღეს მეგობარმა რა დიცულოვნება ამის მხრიდან? ნამდვილად. და როდის აკაპირებთ ოპერაციას? სავარაუდოდ შემოდგომით, ალბათ ოქტომბრის ბოლოს, ზუსტი თარიღი არ ვიცი. მაგრამ საქართველოს ჩატარდება? კი, საქართველოს ჩატარდება, ოღონდ მინსკიდან უნდა ჩამოვიყვანოთ ქირურგი. სპეციალისტები, სპეციალისტები, რომლებიც ჩატარებენ ამ ოპერაციას. ანუ ქართველი ექიმი უკვე ესაუბრა ჩემს შესახებ, იცის და როცა დაიგეგმება ოპერაცია, ჩამოვა. ანუ შემოდგომამდე ეს ვერ ხდება ამ კორონა ამბების გამო თუ სხვა? ანუ რაღაც სხვა პროცედურებიც გვაქვს გასავლელი, ანუ ეთიკური კომისია სასამართლოც უნდა იყოს, იმიტომ რომ სისხლით ნათესავი რო არ არის და უნდა დავადასტუროთ ზუსტად, რომ თავის კეთილნებით აკეთებს და არანაირი ძალდატანება არ არის. მესმის. და სავარაუდოდ რა პერიოდი გრძელდება ეს? ალბათ ერთი თვე, არ ვიცი. ანუ რაღაცა პროცესი გაჯანჯლება არ ხდება, ამ ხო რაღაცა რა ბიუროკრატიული საკითხების? რავი, წესით არა. არა. მარიამ, მე მიხარია, რომ მაყურებელმა ახლა უკვე იცის, როგორ არის მარიამი, როგორ ანათებს, რა კარგად გამოიყურება და შესაბამისად დიდი მადლობა, რომ მიყავით ჩემს სტუმარი. და მადლობა. მადლობა და ჩვენ გულშემატკივრობთ და ოპერაციის შემდეგაც აუცილებლად მოგიკითხავთ. ძალიან დიდი მადლობა.